ვაგრძელებთ საუბარს ძალიან საყვარელ თემაზე. მე დარწმუნებული ვარ, რომ არ არსებობს ალბათ საქართველოში ადამიანი, რომელი რელიგიის კუთვნილებასაც არ უნდა წარმოადგენდეს, რომ არ იყოს განსაკუთრებული პატივისცემით, სიყვარულით და ეს ადამიანი განწყობილი ილია მეორის საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმინდესისა და უნეტარესის ხსოვნის მიმართ. სამწუხაროდ ჩვენ უკვე გიხდება წარსულ დროში საუბარი და ალბათ ვერ წარმოვიდგენდით ვერასდროს, რომ მე მაგალითად პირადად რომ შეიძლება ჩვენი ერთ დღეს ისტორიის ნაწილი გამხდარიყო საქართველოს პატრიარქი ილია მეორე. ესეთია ცხოვრება, ადამიანები ცხოვრობენ, მოღვაწეობენ თითქმის 50 წელი კონკრეტულად იყო საპატრიარქო ტახტის საჭიროებელი ილია მეორე საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი და ამ ხნის განმავლობაში მან არ ვიცი დაიმსახურა არა მარტო უდიდესი სიყვარული, იმიტომ რომ პიროვნული სიყვარული, არამედ იმ საქმეების მიმართ უდიდესი პატივისცემა, რომელიც მან არა მხოლოდ როგორც სურიელმა ლიდერმა ჩვენ ქვეყანისთვის გააკეთა და არა მარტო ჩვენი ქვეყნისთვის, მე თუ მკითხავთ, ამიტომ მისი ავტორიტეტი განუცდომლად დიდი მთელ მსოფლიოშიც. და დღეს ჩვენ სწორედ გავიხსენებთ და ვისაუბრებთ უკვე ამ შემთხვევაში მასზე, მის ცხოვრებასა და მოღვაწეობაზე, ჩვენს არაჩვეულებრივ სტუმართან ერთად, რომელიც პრაქტიკულად არის ისტორიკოსი, მისი მემატიანე და რომელმაც დაასრულა იმ წიგნზე მუშაობა, რომელიც როგორც მე ვიცი, იყო ბატონის მისივე უწმინდესისა და უნეტარესის მიერ ნაკურთხი, ანუ კურთხევა მიცემული და სერგო ვარდოსანიძე ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი, თეოლოგიის დოქტორი, პროფესორი არის დღეს ჩვენი სტუმარი. დიდი მადლობა რომ ჩვენთან ხართ და მინდა დავიწყოთ სწორედ ამაზე საუბრით. ანუ პატრიარქმა იცოდა ხო რომ ეს წიგნი იწერებოდა და იყო მის მიერ, ასე ვთქვათ, კურთხევა მოცემული ამასთან დაკავშირებით. ძალიან საინტერესო იქნებოდა ალბათ იმის ცოდნა ჩვენთვის და ჩვენი მაყურებისათვის, აი როგორი უნდა ყოფილიყო ეს წიგნი და რამდენად იყო ის მოწადინებული, რომ ყოფილიყო მაქსიმალურად ობიექტური და ისტორიებს, ფაქტებზე დაფუძნებული ეს წიგნი. ეს ხარ არის ნარკვევი ლიტერატურული, ეს არის წიგნი, დოკუმენტი, ისტორია, რასაც ბუნებრივია, რომ ისტორიას არ უყვარს ფაქტების არჩელამაზება და არც, ასე ვთქვათ, ინტერპრეტირება. პირველ ყოვლისა დიდი მადლობა უნდა მოგახსენოთ მოწვევისათვის და იმისათვის რომ მომეცა შესაძლებლობა ორიოდე სიტყვა მოგახსენოთ ამ ახალი წიგნი ალბომის შესახებ. მოგახსენებათ ორიოდე წლის წინ გამოვიდა ჩვენი წიგნი ასეთივე საქართველოს პატრიარქები ოღონდის მარტო განსვენებულ პატრიარქ ილია მეორეს არ ეძღვნებოდა 4 ენაზე იყო ალბომი წიგნი თავისი ბიოგრაფიებით და ისტორიით ინგლისურად, გერმანულად, ფრანგულად და რუსულად და მაშინ გაჩნდა იდეა რომ აი საქართველოსში ქრისტიანობის სახელმწიფო რელიგიად გამოცხადების 1700 წლის თავთან დაკავშირებით გაკეთებული იყო მისი უწმინდესობის და უნეტარესობის ილია მეორის ბიოგრაფია ალბომი, ანუ წიგნი, რომელშიც იქნებოდა მისი ცხოვრება და მოღვაწეობა გადმოცემული, ამავე დროს სურათებით, იმ სურათებით, რომელიც ნაკლებად ცნობილია საზოგადოებისათვის. წეგან თქვენ ბრძანეთ პატრიარქ მართლაც თითქმის 9 საუკუნე მოუხდა საქართველოს ეკლესიის საჭიროებულობა, მაგრამ უფრო მეტიც ფაქტიურად 69 წელი სასულიერო პირი და აქედან 63 წელი მღვდელმთავარი და კიდევ საინტერესო ის არის რომ განსვენებული პატრიარქი იყო ერთგვარი ხიდი აი იმ დიდი პატრიარქების აი კირიონ კათოლიკოს პატრიარქის პირადი მდივანი იყო მისი ნათლია ტარასი კანდელაკი ეფრემ კათოლიკოს პატრიარქი რომელმაც ის ეპისკოპოსად აკურთხა კირიონის მორჩილი იყო ანუ ეს ადამიანები ვინც მე-20 საუკუნის საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესიის სათავეებთან იყვნენ ავტოკეფალის აღდგენის შემდეგ ყველასთან რაღაც კავშირი ჰქონდა მის უწმინდესობას ილია მეორეს. აქ ჩვენ გავაკეთეთ ასეთი რამ თხრობა ზოგი არის თვითონ პატრიარქისა არის ჩემ მიერ მოპოვებული
რა თქმა უნდა საპატრიარქოში არსებული საარქივო დოკუმენტებით გაგრძელებული და შემდეგ საზოგადოების სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლების ერთგვარი შეფასება მისი უწმინდესობის და უნეტარესობის ღვაწლისა. მოგეხსენებათ, განსვენებული პატრიარქი იმით იყო გამორჩეული, რომ ის ყველას ეკუთვნოდა. მას შეეძლო მოესმინა ყველასთვის საზოგადოების ნებისმიერი ფენის წარმომადგენლისათვის და ყველა გამოხატავს აი მისი თვალით დანახული პატრიარქი როგორი. აი ხა თქვენ გამოჩნდა ერთი ძალიან საინტერესო სურათი ქალბატონი ვერიკო ანჯაფარიძე, როდესაც პატრიარქთან მივიდა, ეს იყო 1991 წელი. ახალი გარდაცვლილი ყავდა შვილი და დიალოგი, რომელიც საპატრიარქოს არქივში იყო და ეს გამოაქვეყნეთ ჩვენ აი აქ არის ძალიან საინტერესო. ერთ მხარეზეა ათეისტურ ეპოქაში აღზრდილი დიდი ხელოვანი, რომელიც იმ თავისი ტრაგედიის ახსნას ცდილობს და ამავე დროს ეძებს პასუხს კითხვებზე და მეორე მხარეზე ახალგაზრდა პატრიარქი, რომელიც ძალიან დამაჯერებლად, მშვიდად ცემს პასუხს მის კითხვებს. და აქ კიდევ ის უნდა ვთქვათ, რომ პატრიარქი ილია მეორეს მოუხდა კომუნისტური ათეისტური ხელისუფლების დროს ხელოვნურად საზოგადოებასა და ეკლესიას შორის აღმართული დიდი გაუცხოების კედლის მსხრევა. ეს არ იყო მარტივი და ეს მისმა უწმინდესობამ გასაკუთრებით მენტალური კედლის მსხრევა, არა მხოლოდ ფიზიკური. სწორედ მენტალური კედლის მსხრევა, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, მაშინ როდესაც მიდიოდნენ პატრიარქთან, ყველა უბნებოდა მე ჩემებურად წამსღმერთი, მე ჩემებურად ვლოცულობ, მე ჩემებურად ღმერთის წამება, ჩემებურად ლოცვა, მოგეხსენებათ, ეს არ არის მართლმადიდებლობა და პატრიარქი მათ ასწავლიდა ჭეშმარიტ გზას, ჭეშმარიტების გზის ძიებაზე, რა უნდა გაეკეთებინათ და როგორ უნდა დაბრუნებოდა მრევლი ეკლესიის წიაღს. და კიდევ ერთი რაც ამ ალბომში ხაზგასასმელია და ჩანს, ეს გახლავთ რა, რომ ჩვენი ეკლესია გარკვეულწილად იყო ჩაკეტილი სისტემის გამო, მოგეხსენებათ, პატრიარქმა გახსნა ეს ყველაფერი და არ არსებობდა მსოფლიოს მართლმადიდებელი თუ არამართლმადიდებელი ეკლესიის დელეგაცია, მისი ხელმძღვანელები, რომლებიც საქართველოში არ ჩამოსულან და ამის ფოტომასალაც არის. ფოტოშოს ამის გამო ცოტა აკრიტიკებდნენ კიდეც, რომ რაღაცა რატომ ხდება, თქვათ, სხვა ტიპის დელეგაციებს, არამართლმადიდებლურს, აი რაღაცა ეკუმენიზმისკენაც კი იყო ხოლმე, მე მახსოვს ის პერიოდი გარკვეულწილად გარკვეული ადამიანები ამაში ცოტას ადანაშაულებდნენ კი არ უბრალოდ უსაყვედურობდნენ ამ მიმართ. მე უნდა მოგახსენოთ, რომ მისმა უწმინდესობამ და უნეტარესობამ მილია მეორემ განაგრძო ჩვენი დიდი პატრიარქების, შუა საუკუნეების ეპოქის ჩვენი დიდი პატრიარქების გზა. საქართველოს თავისი გეოპოლიტიკური მდგომარეობით იმ სივრცეშია, სადაც ჩვენ განსხვავებული კონფესიების ადამიანებს ისტორიულად პატივს ვცემდით. ეს არ ნიშნავდა იმას, რომ ჩვენი კონფესიას, იმ რელიგიას ვიღებდით, მაგრამ ეს პატივისცემა ჩვენი სულიერი და პოლიტიკური მომწიფების, ასე რომ ვთქვათ, და პოლიტიკური შორსჭრეტელობის გამოხატულება იყო ისტორიულად და მისი უწმინდესობაც ამას აკეთებდა. და რა კი თქვენ ეს თემა წამოჭერით, მე მოგახსენეთ ორ ძალიან საინტერესო მომენტს. ეს არის 2017 წელი და აქაც არის ეს აღნიშნული, როდესაც ჩამობრძანდა კავკასიის მუსლიმთა საბჭოს თავმჯდომარე შეიხ ალ-ულ ისლამ ალახშუქურ ფაშაზადე. როდესაც ის ჩამოვიდა, ოჯახით ჩამოვიდა, მახსოვს და უთხრა, რომ მე მოვიყვანე ჩემი ოჯახის წევრები, რომ თქვენ დალოცოთ. თქვენ კავკასიის მამა ხართ და ჩვენ ასეთად მიგვაჩნი ხართ და ეს თავისით არ მოსულა ეს ურთიერთობა. ასევე, როდესაც 2016 წელს პაპი ფრანცისკე ჩამობძანდა, პაპმა ფრანცისკემ მასთან დაკავშირებით ასეთი რამ ბრძანა, რომ მე ღვთისკაცი ვიპოვე და ყოველი შეხვედრა მასთან მარწმუნებდა, რომ ეს არის ღვთისკაცი და ეს შეფასებაც სწორედ განსხვავებული კონფესიის წარმომადგენელი. ამდე იოანე პავლე მეორესთან ერთობლივი წირვა და ეს ძალიან საინტერესო პერიოდში თან. როდესაც 1980 წელს პირველად
პაპს შეხვდა ვატიკანში, მისი უწმინდესობა ილია მეორე ჩანაწერებში იხსენებს ასეთ რამეს, რომ პაპიო შემიძღვა პატარა ოთახშიო, სადაც დიდი გლობუსი და რუკა იყო და ჩვენ ვიყავით და თარჯიმანიო და დაადო ხელი ერთ ადგილსო, მაშინ საქართველოს მოგეხსენებათ, არ იყო დამოუკიდებელი ქვეყანა და რუკაზეც და გლობუსეც არ ჩანდა და აქ არისო თქვენი ქვეყანაო. დიახო, მე უპასუხეოდა. როგორ გაძელითო, როგორ მოაღწიეთ აქამდეო. რა საოცარიაო, აი ეს პატარა ხალხი როგორ გადარჩაო და ეს ურთიერთობები, რომელიც მისმა უწმინდესობამ, ასე რომ ვთქვათ, ჩვენი ეკლესიის სახელით გადადგა მსოფლიო არენაზე, ძალიან მნიშვნელოვანი იყო. აი ჯერ კიდევ მისი მღვდელმთავრობის დროს, აი ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტი იყო 77 წლის სექტემბერში, ჯერ სანამ მას აირჩევდნენ პატრიარქად, ის შეხვდა ინდოეთში ინდირა განდის პრემიერ-მინისტრს და პატრიარქი ხსენებდა მერე რომ მართალია ის ნამყოფი იყო საქართველოში მამასთან ერთადო, მაგრამ მაინც ძალიან ცოტა იცოდა საქართველოზე და პატრიარქი ყველა მომენტებს იყენებდა ჩვენი ეკლესიის, ჩვენი მრავალსაუკუნოვანი ეკლესიის ისტორიის და ჩვენი ისტორიის პროპაგანდისათვის და აი დღეს, როდესაც ჩვენი ხალხი აღნიშნავს საქართველოში ქრისტიანობის სახელმწიფო რელიგიად გამოცხადების 1700 წლის თავს და ამ ღონისძიებების დაგეგმა როცა ხდებოდა პატრიარქი მიუხედავად თავისი მძიმე ჯანმრთელობისა ჩართული იყო ამ პროცესში ჩვენი ვალი იყო და არის და მომავალშიც იქნება რომ ასეთი წიგნი გავგეკეთებინა და არა მარტო ასეთი წიგნი კიდევ უფრო ბევრი დაიწერება და დაიწერება იმის შესახებ თუ რა გაკეთდა საქართველოს მართლმადიდებელ სამოციქულო ეკლესიის ისტორიაში მარტო ერთ ფაქტს, ერთ ციფრს დავასახელებ. 50 სასულიერო პირი იყო, როცა პატრიარქი გახდა ილია მეორე, 70-მდე მოქმედი ეკლესია და სამლოცველო სახლი და 7 მღვდელმთავარი. 2800-მდე მოქმედი ეკლესია, 3700 სასულიერო პირი, 49 ეპარქია და 38 მღვდელმთავარი, აი ახლანდელი მონაცემები. მაგრამ მე მაინც ვფიქრობ, აი ყველაზე დიდი და ღირებულება ჩემთვის შეიძლება ძალიან ვცდები და დილეტანტურად ვამბობ, მაგრამ მაინც ყველაზე დიდი რაც პატრიარქმა განსვენებულმა ალბათ გააკეთა ქართული ეკლესიისათვის ყველა დანარჩენთან ერთად ეს იყო პირველი რომელზეც ავტოკეფალიის საბოლოოდ აღიარება და დადასტურება მრავალწლიანი და 10 წლეულების მანძილზე უდიდესი შრომა იყო ამაზე გაწეული და აი სწორედ ილია მეორემ შეძლო ამის გაკეთება ეს ერთი და მეორე მე ყოველთვის ვადარებ ხოლმე ალბათ რაღაცა მოციქულთა სწორის მოციქულთა საქმიანობას, ოდესაც მან პრაქტიკულად თავიდან შემოიტანა ათეისტურ საქართველოში და აბრუნა მართლმადიდებლობა და ქრისტიანული რელიგია. ზუსტი შეფასება და აი სწორედ აქ დავამატებდი მხოლოდ ერთს პატრიარქს ერთ-ერთ ეპისტოლეში აქვს ასეთი რამ ნათქვამი რომ სულიერება ხალხში ცალკეულ მადლმოსილ პიროვნებათა მეშვეობით ვრცელდება. ისინი სანთელივით იწვიან და უნათებენ გზას ერს და სწორედ ასეთი იყო განსვენებული პატრიარქი და ჯერ კიდევ 1918 წლის 27 ივნისს, როდესაც კირიონ კათალიკოსი მოკლეს მარტყოფის მონასტერში, იოსები მედაშვილმა ასეთი სიტყვები დაწერა: ჩაქრა ლამპარი რომლის მსგავსი საუკუნეში ერთხელ აინთება და თამამად შეიძლება ითქვას ის განსვენებული ილია მეორეზე. ამ წიგნის პრეზენტაცია დაგეგმილი გვაქვს ჩვენ ოქტომბერში საჯარო ეროვნულ ბიბლიოთეკაში და აუცილებლად დაგვაგვადეთ. დიდი მადლობა იმისათვის, რომ დღეს მოგვეცა შესაძლებლობა ამაზე. მე მინდა დავუბრუნდე ამ კრებულს. თვითონ განსვენებული პატრიარქი იყო რაღაც ეტაპზე ჩართული მის მომზადების პროცესში. სურათები იყო ისეთები, რომლებშიც ამოცნობა იყო საჭირო და ზოგიერთი რამ და ძალიან ბევრი ფოტო არის ალბომში. არის ისეთი ფოტოები, რომელიც თქვა პირველად გამომზეულდა და პირველად არის რამდენიმე არის ისეთი სურათი, რომელიც აი ნამდვილად პირველად და ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანია თუ აი მაგალითად ახლა აი ისტორიული განსაკუთრებით რატომ არის ისტორიული. აი ეს
ეს ფოტო ჩვეულებრივი ფოტო. ეს არის გადაღებული 77 წლის 25 დეკემბერს. კვერთხი, რომელიც პატრიარქს უჭირავს, ეს კვერთხი 78 წლის მაისში საპატრიარქოში გაჩენილ ხანძარს ემსვლას და აი მხოლოდ აი აქ არის ეს ისტორიული კვერთხი. ის კუნკულ ბარტყული ჯვარპანალიები მე-16 საუკუნისა და ყველა ახალ პატრიარქს გადაეცემა. ერთხელ მე ვუთხარი მის უწმინდესობას, ამას იშვიათად იხურავდა ხოლმე პატრიარქი ამ კუნკულ ბარტყულზე. თქვენ უწმინდესობა მე ვუთხარი, ეს ძალიან გიხდება თქო და ამასო მე უფრთხილდებიო, მე რომ აღარ ვიქნები ახალ პატრიარქსო, ეს უნდა გადასცენო და ზუსტად ეგრე მოხდა. როდესაც მისი უწმინდესობა გარდაიცვალა, გაუმზადებია ზუსტად შეუცვლია რაღაცების ნაჭერი და თვითონ ის დამაგრებულ და სრულიად ახალი თითქოს, მაგრამ რასაკვირველი ისტორიული გადაეცა მის უწმინდესობას და უნეტარესობას ახალ პატრიარქ შიო მესამეს. აი სხვა განსხვავებული ფორმის არის ეს კვერთხი. კი, სვეტიცხოველი ის არის ზემაზე. კი, ეხლა სხვანაირია იქ რაღაც ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ძალიან საწყენია რომ ეს მაშინ ვერ გადაურჩა ხანძარს. ხო, რა თქმა უნდა. უნიკალურად ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი გამოცემა, ძალიან მაღალი პოლიგრაფიული დონე და ეს გამოცემა ალბათ არ ვიცი, ფათო გაყიდვაში ესე არის. მე ვარ კონსულტანტი. მე ამის სამეცნიერო კონსულტანტი ვარ, გამომცემლები თავის თვითონ არიან ამ შემთხვევაში ბატონი ზურა ჭელიძე და სხვები არიან და ეს ოქტომბერში როდესაც უკვე იქნება პრეზენტაცია, შემდეგ უკვე იქნება. ძალიან საინტერესო და ბოლოს მაინც მინდა დავუბრუნდეთ თქვენ რამდენადაც ხართ თეოლოგიის ისტორიკოსი, რომელიც ძალიან კარგად იცნობს საქართველოს ეკლესიის ისტორიას. გარკვეულწილად აი ჩვენ ეთერშიც იყო საუბარი იმაზე, მე რამდენი პატრიარქია რიგით. რომ აი ეს იყო ბატონი ზაზაბერში, სწორედ იმ კრებულში, რომელიც გაკეთდა პატრიარქების ისტორია, უფრო მეტი გამო 157 თუ მეტი არ გამოდისო. ისეთ 142 ეხლა რომელიც ეს პირობითია, ვინაიდან მოგეხსენებათ მე-15 საუკუნეში ორი ეკლესია არის უკვე საქართველოში, ლიხტიმერეთსა და აფხაზთა საკათალიკოსო და მცხეთა თბილისისას ეწოდება სრულიად საქართველოს კათალიკოს პატრიარქები. ლიხტიმერეთსა და აფხაზთა კათალიკოს პატრიარქების თუ არ ათვლაში არ ჩავთვალეთ ჩვენ, ახლანდელი პატრიარქი მოგეხსენებათ არის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსი მიტროპოლიტი ბიკნიტისა და ცხმაფხაზის. ამიტომ ეგ დასაზუსტებელია. მაინც დასაზუსტებელია. არც ერთ შემთხვევაში 152 ეს პირობით. მაინც პირობითია, იმიტომ რომ ალბათ სწორედ ისტორიკოსები ამას ყოველთვის ისევე როგორც მოგეხსენებათ მე-17 საუკუნიდან არის ზუსტი ქრონოლოგია დაზუსტებული. დანარჩენი იქითა პერიოდი არის კვლავ დასაზუსტებელი და თან არა მარტო ქართული წყაროებით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პატრიარქი, რომელიც ქართულ წყაროში არის იძებნება უცხოურ წყაროებში და ამიტომ ძალიან ბევრი სამუშაო გასაკეთებია. უღრმესი მადლობა აი ამ საოცარი კრებულისთვის, ჩვენთან სტუმრობისთვის, მის კონსულტანტობისთვის და სწორედ იმისთვის კიდევ ერთხელ, რასაც თქვენ აკეთებთ ქართული ეკლესიის მადლობა თქვენ ასეთი კომპეტენტურად რომ წარმართეთ საუბარი, რომელიც ამ წიგნს ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ რამოდენიმე წუთში დაგიბრუნდებით ამ პრეზენტაციის შემდგომ კი ადამიანებს ეკნებათ საშუალება ამ ალბომს და ამ კრებულს გაეცნონ. დიდი მადლობა ჩვენ სტუმარს ბატონ სერგოს და ჩვენ რამოდენიმე წუთში დაგიბრუნდებით.